მოგესალმებით, ტია ჯიზე. Тамо ვაშალომიძის სახელი და გვარი პირველად საზოგადოებამ წლების წინ გაიგო, როცა მან ყურადღება თამამი ფოტოსესიებითა და განცხადებებით მიიპყრო. ის ფოტომოდელია და ხშირად ჩანს სხვადასხვა კამპანიაში, ამის გარდა ის სოციალურ ქსელში აქტიურია. Тамо დაქორწინებულია ბიზნესმენ აკა სამხარაძეზე. წყულს ერთი საერთო შვილი მაქსიმე ჰყავს, ხოლო Тамოს პირველ ურთიერთობაში გოგონა შეეძინა. მაშინ როცა ყველა დეა კოლუმბეგაშვილის ფილმის აპრილის წარმატებაზე საუბრობდა და საზოგადოება აქტიურად აზიარებდა ფილმის მთავარი გმირების მერაბ ნინიძის, კახა კინწურაშვილისა და ია სუხიტაშვილის ფოტოებს, Тамо ვაშალომიძემ ფესტივალის წითელ ხალიჩაზე გადაღებული კადრები გამოაქვეყნა და ყურადღება მიიპყრო. Тамოს 2011 და 2019 წლებში ფილმებში მხატვრის ტურფა და გარეკილებში აქვს მონაწილეობა მიღებული, თუმცა ამჯერად ამ პრესტიჟულ ღონისძიებაზე მსახიობის ამპლუაში არ იმყოფებოდა. Тамо ვაშალომიძის ისეთ ბულინგს ვუყურებ, Тамო თავის მოვლის ხაზი გააკეთა და მისი შემოსავალი იმდენად ეფექტურია, რომ სპონსორის სტატუსით მიიწვიეს ფესტივალზე. წარმატებები და ასე გააგრძელე Тамო. დაწერა სოციალურ ქსელში ჟურნალისტმა ნანუკა ჟორჟოლიანმა. პასუხი კრიტიკოსებს თავად Тамო ვაშალომიძემაც გასცა. მან საკუთარ გვერდზე გამოაქვეყნა ვიდეო, სადაც დადებითი კომენტარების ავტორებს მადლობა გადაუხადა. დაინტერესებულებს კი აუხსნა, რომ განაცხადს მსგავს ღონისძიებებზე მონაწილეობისთვის უკვე რამდენიმე წელია, რაც აგზავნის, მაგრამ აქამდე ყოველთვის უარი მოსდიოდა. ახლა კი ორი თვის წინ ვენეციის კინოფესტივალიდან მიიღო თანხმობა და მიწვევა. გამოიწერეთ არხი, რომ არ გამოტოვოთ შემდეგი სიახლეები.